ორდვიჟენ საქართველოს ინიციატივით კახეთის სამხარეო განვითარების პროექტის ფარგლებში რეგიონის საჯარო სკოლებისთვის გამოცხადებული საგრანტო კონკურსის მონაწილეთა პროექტების განხილვა თელავში ორი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. პირველ ეტაპზე საჯარო სკოლების მოსწავლეებმა თანატოლების მიერ დაწერილი 15 საგრანტო წინადადება განიხილეს და 5 საუკეთესო გამოავლინეს, რის შემდეგაც შერჩეული პროექტების განხილვა სპეციალურმა კომისიამ მოაწყო, რომლის შემადგენლობაშიც სპორტის სამინისტროს და გუბერნიის წარმომადგენლები შედიოდნენ. კონკურსის საბოლოო გამარჯვებულის ვინაობა ცნობილი უახლოეს დღეებში გახდება. პირველი ასკვა ფართო განხილვა პროშემოსული პროექტების, რომლებიც იყო რამოდენიმე ათეული, მოხდა გუშინ, თუმცა დღეს მიყოფები საბოლოო ფინალური პროექტების განხილვაზე, რომელიც არა 5-ამდე პროექტი, რომელიც თვითონ მოსწავლეებმა გამოავლინეს, როგორც ყველაზე მაღალი დონის და მაღალი ხარისხის მდგრადი პროექტები. დღეს განვიხილავთ და ხვდებით ამ პროექტის ავტორებს. უფრო მეტ სტიმულს აძლევს ახალგაზრდებს, შეიძინონ ის უნარჩვები და ზოგადად მიიღონ გადაწყვეტილება, თუ როგორ იწერება ხდება პროექტის ფორმირება, რაც შემდგომში მათ დაეხმარებათ შემდგომი სამომავლო წარმატებისთვის. მე ვარ ერთ-ერთი სასკოლო კლუბის წარმომადგენელი, კისხევ საჯარო სკოლის სასკოლო კლუბის წარმომადგენელი და ჩვენი პროექტი შეეხება ახალგაზრდული ცენტრის მოწყობას. დღეს მოხდება პროექტების განხილვა და ჩვენ ასე ვთქვათ, გავაკეთეთ, მოამზადეთ პრეზენტაცია ჩვენი პროექტის შესახებ, რომელიც ითვალისწინებს არაფორმალური განათლების ხელშეწყობას, ასევე მოხალისეობის პოპულარიზაციას და შეშუპირთა ინტეგრაციას საზოგადოებაში. ჩვენ ამ ეტაპზე განვიხილეთ მხოლოდ ერთი პროექტი, როგორც ჩემი ინფორმაციით ჩვენ 4 პროექტი კიდევ უნდა მოვისმინოთ. კახეთის სამხარეო განვითარების ოფისი თელავში ორდვიჟენთან ერთად ახორციელებს კახეთის მასშტაბით ბავშვების სკოლის მოსწავლეების მიერ შემუშავებული პროგრამების განხილვას, რომელიც გარკვეულ აქტივობებს წარმოაჩენს შემდეგში სკოლებში.